ეს საუკეთესო სმარტფონია ანდროიდ სამყაროში და საუკეთესო კამერა აქვს, რაც კი შეიძლება რომ ზოგადად ტელეფონს ჰქონდეს. როგორი ექსტრემალური აზრია, მაგრამ არის თუ არა ეს ასე ნამდვილად. დღევანდელ ვიდეოში ზუსტად ამას გავარკვევთ. ეს არის იმ სმარტფონის განხილვა, რომელსაც ვიცი ძალიან ბევრი ელოდით. Google Pixel 3, როგორც ყოველთვის არ დაგავიწყდეს გამოიწერო ჩვენი YouTube არხი, რომ არც ერთი სხვა საინტერესო განხილვა გამოტოვო. დავიწყოთ. განხილვას ზოგადად ყოველთვის დიზაინით ვიწყებ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი ფასით დავიწყოთ და აქვე კიდევ ერთი ექსტრემალური აზრით, ეს სმარტფონი პირადად Google Pixel 7 Pro-საც კი მირჩევნია და ჯერ კიდევ შემდგომაზე, როცა ჩვეულებრივსა და Pro-ს შორის ვირჩევდი, საბოლოოდ ჩვეულებრივი ვიყიდე და აგიხსნით რატომ. პირველივე დღიდან კონკურენციასთან შედარებით Google ყოველთვის ფასით გამოირჩეოდა. სხვა ბრენდის ერთი ფლაგმანის ფასად შეიძლება 2 პიქსელიც კი მოგივიდეთ. Ну, თუ კი ადრე ეს ფასი მაინც იმით იყო გამპირობებული, რომ აქა-იქ კომპრომისები და პრობლემები იყო, Pixel 6-დან Google-მა თავიდან ბოლომდე გადაიაზრა თავისი smartphone-ი და თავისი chipset-იც კი შეიმუშავა მისთვის, რომელიც ძალიან ძლიერია ხელოვნური ინტელექტის სფეროში, ზუსტად ის რაშიც ზოგადად Google-ია ძლიერი. მე-6 თაობის დიზაინის ცვლილების შემდეგ Pixel 7-ში იგივე ვიზუალი უფრო სრულ ყოფილებამდეა ვიტყოდი მიყვანილი და გაუმჯობესებული. კამერის გამოწეული ნაწილი თუნდაც ახლა ალუმინის ერთიანი ნაწილია და არ არის გაყოფილი როგორც ადრე იყო. კორპუსის ფერებიც ბევრად მინიმალისტური გახდა და აღარ თამაშობს ტონალობაში, რაც პირიქით წინ სხვა და მსგავსმა პატარ-პატარა გაუმჯობესებებმა იქამდე მიიყვანეს Pixel-ი, რომ მისი ხელში დაჭერისას აღარ გაქვს რაღაცნაირად სათამაშოს შეგრძნება. კიდევ ერთი რაც ძალიან მომწონს კონკრეტულად ამ მოდელში, წინა მხარეს ეკრანი ყველანაირი მრუდების გარეშეა და 6.3 ინჩიანი ზომისაა Full HD+ რეზოლუციით და 90 Hz-იანი განახლების სიხშირით. მის უფრო ძმას თავისთავად უფრო დიდი 6.7 ინჩიანი ეკრანი აქვს QHD+ რეზოლუციით და 120 Hz-ით, მაგრამ დამინჯერეთ, პიქსელების ნაკლებობას 7-ზე ვერანაირად ვერ შეამჩნევთ და მითუმეტეს ვერც სისწრაფეს 90-სა და 120 Hz შორის. აი, ზოგადად უკვე დავამუღამე, რომ ადამიანების უმრავლესობა 60-სა და 120 Hz შორისაც ვერ არჩევს სხვაობას დღითი დღე გამოყენებაში. Ну, ალბათ ტეკ ხალხი ვართ, მხოლოდ ისეთები 120 Hz-ის შემდეგ 60 რომ წამება გვეჩვენება და ვეღარ ვიყენებთ მერე 60 Hz-იან ეკრანებს, მაგრამ 90-სა და 120 Hz შორის სხვაობის აღქმა მეც კი ძალიან გამიჭირდა. მხოლოდ გვერდიგვერდ slow motion-ში თუ შევამჩნევ ამ სხვაობას, ისე შანსი არ არის. კიდევ ერთი წინსვლა ეკრანის განათებაა, რომელიც პიკური 800 ნიტიდან 1400-ზე აიყვანეს. ტელეფონის მზეში გამოყენება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, მაშინ როცა ზოგადად ეს პიქსელების ყველაზე დიდი სისუსტე იყო. თითისანაბეჭდი სენსორიც ასწრაფდა. მე-6 თაობაში ის პრობლემური იყო და ზედმეტად ნელა მუშაობდა, მაგრამ შვიდში უპრობლემოდ. ამას დამატებული სახის ამოცნობის სისტემაც, რომელიც ხელოვნურ ინტელექტთან ტანდემში მუშაობს. საკმაოდ კომფორტულია და საკმარისად დაცული იმისთვის, რომ ფოტოთი ვერ მოატყუოთ. მაგრამ მაინც არაიმდენად დაცული, რომ Google Pay-ზე ან ბანკინგის აპლიკაციებში გამოიყენოთ. პროცესორად მეორე თაობის Tensor G2 აქვს, რომელიც წინამორბედთან შედარებით მცირედით ასწრაფდა და ხელოვნურ ინტელექტის პროცესინგში გაუმჯობესდა. როგორც Pixel შეეფერება ეს, ერთადერთი ანდროიდია, სადაც ყოველდღიურობაში ინტერფეისის გაჭედვები და ხარვეზები სრულ მინიმუმამდეა დაყვანილი და ძალიან სწრაფად მუშაობს როგორც hardware-ი, ისე software-ი. როგორც იტყვიან, კარაქივით glue ინტერფეისი აქვს. ერთადერთი რაშიც მოიკოჭლებს და სხვა ფლაგმანებთან შედარებით აგებს, ნუ, რა თქმა უნდა, გრაფიკული წარმადობა. მართალია ნებისმიერ თამაშს და გრაფიკულად ინტენსიურ აპლიკაციას უპრობლემოდ უმყოდება, თუმცა იგივე Snapdragon 8+ Gen 1 მაინც სხვა საფეხურზეა ამასთან შედარებით და იქ ბევრად უკეთეს gaming გამოცდილებას მიიღებ უფრო მაღალი frame rate-ებით. Pixel-ი მაინც სათამაშოდ ნამდვილად არ უნდა იყიდოთ. აი, რაშიც არის ძლიერი Pixel-ი, ეს კამერაა, რომლის ფოტოების ფერებთან, სტრუქტურასთან და ზოგადად დამუშავების ხარისხთან ძნელია რომელიმე სხვა smartphone-ი მივიდეს. აქ გვაქვს 50 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა F1.9 დიაფრაგმით და ულტრაგანიერი 12 მეგაპიქსელიანი სენსორი F2.2-ით. წელს ფოტოს დამუშავება კიდევ უფრო დააბალანსეს, რადგან წინამორბედზე 16-დან 50 მეგაპიქსელზე ახტომა ცოტათი უხეშ სიმკვეთრეს ქმნიდა ზოგ სიტუაციაში, თუმცა Pixel 7-ით რბილი დეტალური ფოტოები გამოდის ყოველჯერზე. დაბალ განათებაში smartphone-ი იდეალურად იღებს თავისი night sight რეჟიმით. ამას დამატებული ხელოვნური ინტელექტით გაუმჯობესებული ზუმი, რის დამსახურებითაც ხელოვნური ინტელექტი აუმჯობესებს ზუმის ხარისხს და ფაქტობრივად დამატებითი ტელეფოტო კამერაც უსარგებლო ხდება. ზუსტად ეს სხვაობაა Pixel 7-სა და
7 პროს შორის. პროს უბრალოდ ელეფოტო სენსორი აქვს დამატებული მიახლოებისთვის, თუმცა მას მაინც უმრავლესობა არ იყენებს და 2-მაგი ან 3-მაგი ზუმისთვის სტანდარტული ხარისხის გაუმჯობესება სავსებით საკმარისია ბევრისთვის. 7 პროს ასევე უფრო დიდი ეკრანი აქვს, მაგრამ გადმოკეცილი რომ არის, ჩემთვის უკვე პირადად კომპრომისია, ანუ ვერც ბრონს დააკრავ ნორმალურს და გვერდითა ფანტომური შეხებებით საკმაოდ შემაწუხებელია. აი, როდის მიხვდებიან კომპანიები, რომ ხალხს აღარ მოსწონს გადმოკეცილი ეკრანები, არ ვიცი. ვიდეოს რაც შეეხება, გვაქვს 4K 60 კარგი სტაბილიზაციით, აქაც დაემატა iPhone-ის მსგავსი სინემატიკური რეჟიმი, მაგრამ iPhone-ის ვიდეო გადაღების შესაძლებლობებთან ჯერ კიდევ შორსაა. და ლამის გამომჩა ელემენტი 4355 მილიამპერიანია და Tensor G2-ის დაახლოებით 20%-იანი ენერგოეფექტურობის გაუმჯობესების დამსახურებით ტელეფონი 6-დან 7 საათამდე თავისუფლად მიძლებდა სკრინონზე, მაშინ როცა მისი წინამორბედი Pixel 6 არც თუ ისე კარგი სიცოცხლის უნარიანობით გამოირჩეოდა. აქვს, რა თქმა უნდა, სწრაფი დამუხტვა, უსადენო დამუხტვა, IP68 სერტიფიკატი და ნუ ზოგადად ყველაფერი, რაც სრულყოფილ ფლაგმანს უნდა ქონდეს კიდეც. ანუ ფლაგმანს, რომელიც სხვა ფლაგმანებივით არ ღირს. როგორც ყოველთვის, თუ მოგეწონა ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქე, გამოიწერე ჩვენი YouTube, Instagram და TikTok-ი, მე კი მომდევნო ვიდეოში დაგეგუნდებით. დროებით.